ალო. არა, ეგ რაშვაშია დავით, ხო. არა, როდის ვახსენე, კაცო? მე დაანჯორო ერთად. აგერ მე დაანჯორო ვარ ერთად, კაცო, რა ნაციონალები, როდის ვახსენე, რა ვახსენე. არა, ხიდან შეთანხმიცაო, ეგეთი თუ რამე მეხსენებინოს ვაფშე, ხო? ორი არ ყოფილა, ხო? ეწუცოს. დავით, რატო მეუბნები ეგრე? არ ყოფილა ეგეთი, არა. ლევან, ზდაროვა, ვოვა ვარ, ძმა. როგორ ახარ? ბიჭო, მომისმინე. ხიზანამ რა დამავალა, ყველაფერი ხუთიანზე შევასრულე რა, 300 არაგველებზე, მეტეხის უბანში, წურწუმიაზე. ხალხი იმინო სულ ყველა ოცნებას აძლევს ხმას რა. ო. კი, ლევან, ყველაფერს იმინა ვაკეთებ რა. ლევან, კარგად, შენ როგორ ახარ, ბრატ? გისმენ? ხო. ხო. რავი, ბრატ, მაქსიმალურად ვცდილობ ყველაფერს რა. ყველაფერი კარგად იქნება რა. გისმენ? კი. კი. კი, ბრატ, კი, ბოზიშვილი ვიყო, ყველანაირად ვეცდები, ძმაო რა. კარგად, შენ? ო. რა ხდება? აზე ვარ მაგვაძალზე ბიჭო. რა მაგათი თემები უჭირთ ბიჭო რა, ის მარნეული და აზერების ბაზარი და ვაფშე ახალციხე და კაროჩე რა. ის ნახე რომ გამოუშვით ორი ავტობუსი, ბიძინა რო ვაძახებინე, რა. მეც მაგას მომენატრებ რა და რა მალე მე მგონი გნახავ რა და ბიჭო ვაფშე და ისეთი ბაზა პავლოვიჩი და სამშიო პავლოვიჩი ოქონდესო მე თბილისში ვიქნები რა თუ წამოვიდა და წამოვალთ რა მაგის და წამო აღარ არის ერთი რა კაროჩე რა. დაუნდრევათ და ყველაფერი ჯიგრულად იქნება. დავაი კოცნი ბრატ. მინდრეს რომ ჩავედი და დავიძინე ცოტა და მე ჩამოვიტყენოთ რა ვასული ქურდის. გადამეხვინე გადაშოცნება ბაცენი. ესე რომ ყველა ჩაგვერაც მემსწვერად ქილაძე. აა კი, ასე ისე აა? ო. ჩემ. რო თქვი რომ ცუდი ამბავია, მე ნუ ხო არ გადაიყო. მალევე. აი ასეთი ამბავი. მოსკოვში ზუსტად ესენი გურჯები. ხო, რაღაცა პერეპალოხებში გაიბარე რა. ცეცხლსავლის დონისში. მაგ არა ამერიკის კრიზა ცხოვრობს. იმშე ცხადია. ხო, გამოსვლა უნდა გასვლა. ჩვენ შეგვიძლია რა მიგება. რა როგორ გამო. ადგილზე დავალა აღარ გამიხედოთ საქმე. რა ხდება ჩემს მიტოვებები? რა ვიცი, რა ვიცი. მე უთხრა, მოხდა ის კონტაქტი. მე შენ შემომივლას მინდა? შენ სანამ ხარ? ხო მიდია. რა. რა პრობლემა რა შენ ესა დაგელაპარაკები და მე ვთქვი რომ რაღაც ვიღაც ახლოს რაღაცა გემცემ პრობლემა. დავიკარგე უბრალოდ ფუნქციონირებს კარგში ვაცნობ. ესე ხდება. რა ვინ არის საკონტაქტო პირი ხო ისე ერთად მაგენი. არა, ქუთაისელია ბიჭო, ვალერი ისე რა ქვია მაგია ჟურნალისტი ბიჭო. მე ჯერ მოვიკითხე. და შენ მე შეგატყობიეთ რომ ესა თქვა რა. კითხო. იმ საქმეზე ბიჭია. აი კითხო მეთქვი რა შეიძლება რომ მაგ ბიზნესის გაგეთოვა და ეს კაცი დამიკავშირდეს თქვა რა. და იმ კაცს მე დაუკავშირდე და მიცემ ჩემ ტელეფონზე დავირიყვეს მე. ის მოგდობლია შენ. ხო შენ მითხარი ეს რა. არა.